Anuka Buava gwirtteba aeroportis mimdebare territoriidan, Anuka ra vitareba akhla adgilsa. Ucatravat, tidi bodișit, acția aris dansrule bulie Androistuis, acția ismonacile, bitove, ben aeroportis teritoria, este ce însucan, sadat ușualot, poliții, scordonii, ahla Androistuis, scordonii aris mohsnili, vinaidan, acția ismonacile, dansrule, acția tunca manam de acția ismimdinare, obisas ramdeni, megeri, odapiri, spirebe, poliția, stan, mat acția ismonacile, supra concret, ulat surdat, ușualot, česlu aeroportis teritoria, zida poliția, mat amisa, ușualba armisa. Ramdeni piri არის დაკავებული ოფიციალური ინფორმაცია ამასთან დაკავშირებით არის ჯერჯერობით უცნობი, თუმცა აქციის მონაწილეები ამბობენ რომ 6 პირი არის დაკავებული, მათ შორის არიან როგორც თავად ამბობენ პოლიტიკოსებიც, მაგალითად ლევან თარხნიშვილი როგორც ამბობენ და ისინი ამბობენ რომ არ არღვევდნენ წესრიგს, აქ მოვიდნენ იმისთვის რომ გაეპროტესტებინათ პირველი ავიარეისი რომელიც დღეს მოსკოვიდან თბილისის მიმართულებით შესრულდა. Რაც შეეხება სამართალდამცველებს, სამართალდამცველები აქ იყვნენ უშუალოდ განთავსებული ტერიტორიაზე იმისთვის რომ დაეცვათ ის ნორმები, ის ზომები, რომელიც აქ აქციის მონაწილეებს უბრალოდ აკონტროლებდნენ და შესაბამისად იყო არაერთი გაფრთხილებაც იმასთან დაკავშირებით რომ კანონის ფარგლებში მომხდარიყო პროტესტის გამოხატვა. Ჩვენ ვესაუბრეთ საპატრულო პოლიციის დეპარტამენტის ხელმძღვანელსაც, ვაჟა სირაძე ამბობს რომ აქციის მონაწილეების გაფრთხილება არაერთხელ მოხდა და აქ პოლიცია იყო იმისთვის რომ საზოგადოებრივი წესრიგი Aviacompaniile, რომლებიც დაიწყებენ ფრენას, და არა საქართველოს საერთაშორისო იზოლაციას, რისკენაც საქართველოს ხელისუფლებას მიყავს საქართველო. Აქციის მონაწილეებს თავიდანვე განემარტათ ავტოსადგომის შესახებ, სადაც უნდა განთავსებულიყვნენ, ასევე განემარტათ კანონის საუბაზე, ეს გახლავთ აეროპორტის შენობა, სადაც აკრძალულია შიგდა პერიმეტრზე აქციის ჩატარება. Ჩვენ გამოცხადეთ, რომ 20 მეტრის რადიუსში დავაყენებით მათ და ჩაეტარებია ჩვიდობიან აქცია. Შესაბამისად, შეზღუდვა გაუკეთეთ და სადგომზე ატარებენ აქციას. Თუ ვინმე დაარღვევს საზოგადოებრივ წესრიგს, პოლიცია მოუწოდებს, რომ დაემორჩილოს პოლიციის კანონიერ მოთხოვნას, წინააღმდეგ შემთხვევაში გატარებული იქნება კანონის შესაბამისი ზომები. Ამ ეტაპისთვის ინფორმაციას დამატებით მოგაწვდით დაზუსტების შემდგომ. Moscovidan პირველი რეისით ჩამოსულებს შორის იყვნენ ორგანიზაცია სოლიდარობა მშვიდობისთვის წევრები მერაბ ჭირაქაძე და ვალერი კვარაცხელია, ასევე პრიმაკოვის სახელობის ქართულ-რუსული საზოგადოებრივი ორგანიზაციის ხელმძღვანელი დიმიტრი ლორდკიფანიძე და ისინი ამბობენ რომ სწორედ მათი დამსახურება პუტინის მიერ მიღებული გადაწყვეტილება და კმაყოფილები არიან მოსკოვის ამ გადაწყვეტილებით. Რას ფიქრობთ აი საქართველოს მოსახლეობას? Ულოცავთ ოკუპანტების შემოსვლას, ულოცავთ იმ გამარჯვებას, რაც მოიტანა სახალხო დიპლომატიამ
და კონკრეტულად იმ შედეგმა, როდესაც ჩვენ დავიწყეთ მუშაობა, ჯერ კიდევ 7 დეკემბერს. სავიზო რეჟიმი რუსეთთან მოხსნილია, ფრენები აღდგენილია. ვისაც უნდა იფრენს, ვისაც არ უნდა არ იფრენს. შემდეგი ეტაპი იქნება რუსეთთან ერთიანი მეზობლობა, რუსეთთან დიალოგი პირდაპირ სხვების დახმარების და სხვების ჩარევის გარეშე. ჩვენ ვიწყებთ ეფექტური დიალოგისთვის მომზადებას იმ მოედნების იმ მოედნების მომზადებას, რომელმაც ხელი უნდა შეუწყოს საქართველოს ტერიტორიული მთლიანობის აღდგენას. მე ვარ მოხარული, რომ დღეს არის ისტორიული დღე საქართველოში რუსეთთან ურთიერთობის დათმობის. მე ძალიან კარგად ვიცი დათმობის უკაცრავად. მე ძალიან კარგად ვიცი რუსეთი ოკუპანტია. მაგრამ არც ამერიკის შეერთებული შტატები არ ამყავს კანფეტი. მე მინდა სახლში. მე ვარ გაგრელი და მინდა სახლში. 30 წელია ვერ გავდი შეშფოთებას. კი მჯერა. პეტრინების არა, პოლიტიკის მჯერა, რომ აი ამ პოლიტიკი წავალდა. ჩამოვედი ქმართან, აქ მუშაობს ერთ-ერთ კომპანიაში. Samsung. აქცია ამ დროისთვის არის დასრულებული, როგორც გითხარით, აქციის მონაწილეები ტოვებენ ამ წუთებშიც აეროპორტის ტერიტორიას, თუმცა სამართალდამცველები ელოდებიან სწორედ მათ, რომ დატოვონ ახლა ეს ტერიტორია. მანამდე კი გეტყვით, რომ აქციის მონაწილეები აეროპორტამდე უშუალოდ მოვიდნენ რესპუბლიკის მოედნიდან საავტომობილო მსვლელობით და ისინი ამბობენ, რომ ფრენები, რომელთან დაკავშირებითაც პუტინმა მიიღო გადაწყვეტილება, რუსეთ-საქართველოს შორის უნდა შეწყდეს. Მადლობა, ეს ანუკა ბუავა იყო. განცხადება გავრცელა შინაგან საქმეთა სამინისტრო მოწყობის ცნობით, პოლიცია უზრუნველყოფს საზოგადოებრივი უსაფრთხოების დაცვას. აეროპორტთან მობილიზებული არიან სამართალდამცველები. უსაფრთხოების ზომებიდან გამომდინარე, აეროპორტის ჩამფრენის დარბაზში დაიშვებიან მხოლოდ ის მოქალაქეები, რომლებმაც უშუალოდ უნდა ისარგებლონ აეროპორტის მომსახურები და ობიექტებზე დასაქმებული პირები. პოლიცია იცავს კონსტიტუციით გარანტირებულ მშვიდობიანი შეკრებების და მანიფესტაციის გამართვის უფლებას. კითხულობთ განცხადებაში, სადაც ასევე წერია, რომ აკრძალულია შეკრების ან მანიფესტაციის ჩატარება აეროპორტის შენობაში ბებში და მათი შესასვლელებიდან 20 მეტრის რადიუსში. სამართალ დარღვევის ნებისმიერი ფაქტი კანონის ფარგლებში დაუყოვნებლივ იქნება აღკვეთილი, წერია განცხადებაში. მე აქვე გეტყვით, რომ უწყებამ დაადასტურა ადმინისტრაციული წესით 6 პირის დაკავება. ოპოზიცია ორმაგი სტანდარტებით მოქმედებს პრემიერ-მინისტრის შეფასებით. ირაკლი ღარიბაშვილმა პროტესტის შეფასებისას გაიხსენა მათ შორის ელენე ხოშტარიას 2012 წლამდე კომენტარები, რომელიც მისივე თქმით ლობირებდა რუსეთის საოჭრო ურთიერთობებს, ახსენა მიხეილ სააკაშვილის ლარსზე ტურისტებთან შეგებების ეპიზოდიც, რომელიც აგვისტოს ომის შემდეგ იყო. მინდა კიდევ ერთხელ შევახსენო ჩვენ საზოგადოებას, თუ როგორი ორმაგი სტანდარტებით ხელმძღვანელობს და მოქმედებს სრულიად გაკოტრებული ხელმოცარული ოპოზიცია. თქვენ ახსენეთ ქალბატონი ხოშტარია. მე მინდა ჩვენ საზოგადოება შევახსენო, რომ ქალბატონი ხოშტარიას ცნობილი გამონათქვამი იყო 2012 წლამდე, თორსტები, სადაც იგი პირადად ლობირებდა ფრენების შესრულებასაც, უვიზო რეჟიმის ასე ვთქვათ გამართლებას ცდილობდა. ასევე საუბრობდა, რომ აუცილებელი იყო სავაჭრო ურთიერთობების განვითარება რუსეთთან და ასე შემდეგ. უფრო მთავარს გეტყვით. იგივე ადამიანები და მათი ბელადი სააკაშვილი გახსოვთ, რომ პირადად ხვდებოდა რუს ტურისტებს საზღვარზე. ეს ადამიანები დღეს ასე ურცხვად ატყუებენ ჩვენ საზოგადოებას და აყენებენ შეურაცხყოფას, რაც თავარია. აი ამ დამოკიდებულების თუნდაც ამის გამო ისინი დღეს და ყოველთვის იქნებიან ხელმოცარული ოპოზიცია. რაც იყო მათთვის დასაშვები, თურმე დღეს არის დაუშვებელი. სად არის ლოგიკა? ესე იგი, ჩვენი ომის, აგვისტოს ომის შემდეგ, სადაც ჩვენი გმირი ჯარისკაცები დაიღუპნენ, 10,000-ობით ახალი დევნილი მივიღეთ ჩვენი ქვეყნის შიგნით, რამდენიმე თვეში ამ ომის შემდეგ გახსოვთ, რომ ჯერ მანამდე კაპიტულანტურ რეზოლუციას ხელი მოაწერნა სააკაშვილი თავის გუნდის წევრებს, აბსოლუტურად არავითარი კამპანია არ უწარმოებიათ, არც სანქციები დაწესების თაობაზე, არც რაიმე შეზღუდვაზე, არაფერს საერთოდ. და ამის შემდეგ ჯერ გადასცეს სტრატეგიული ობიექტები, ენერგეტიკული ობიექტები რუსულ სახელმწიფო კომპანიებს და შემდეგ უკვე გახსოვთ, რომ ცალმხრივად მოუშალეს სავიზო რეჟიმი და გახსნეს ფრენები. ჩვენი ომის შემდეგ, მეგობრებო,
და დღეს გვეუბნები რომ იმის გამო რომ უკრაინაში არის ომი, ჩვენ ყველაფერი უნდა გავაჩეროთ, ჩვენი ხალხის გომარები უნდა გავოვარესოთ, ეკონომიკაზე, ვაჭრობაზე არ უნდა ვიფიქროთ და საერთოდ რა სწავარია. Მე მინდა თქვა რომ ჩვენი ყველა ნაბიჯი გათვლილი არის ჩვენი ქვეყნის გაერთიანების დიდი იდეის მიღწევაზე. Ჩვენ რას ვაკეთებთ? ვაკეთებთ ჩვენი ხალხის ინტერესებისთვის. Ეს იყო რუსეთის ცალმხრივი გადაწყვეტილება აცხადებენ ქართულ ოცნებაში. სახელისუფლებო გუნდში იმეორებენ, რომ ქვეყანა უზრუნველყოფს საერთაშორისო სანქციების დაცვას. Მათ საპროტესტო აქციის შეფასებისას პოლიტიკური ოპონენტები გააკრიტიკეს. პარლამენტთან აქციას აანონსებს ოპოზიციის ნაწილი ნაციონალურმა მოძრაობამ საკანონმდებლო ორგანოში შესაბამისი ბრიფინგიც გამართა. განცხადება ლევან ხაბეიშვილმა გააკეთა. Salome Uertashvili, გააგაცნობთ აეროპორტში მიმდინარე პროცესებზე პოლიტიკურ შეფასებებს. Salome, პირდაპირ ეთერში ხარ. Da, პირველი რეისის შესრულების შემდეგ პირდაპირ ავიამიმოსვლა საქართველოსა და რუსეთს შორის აღნიშნული საკითხი საკანონმდებლო ორგანოში კვლავ გააქტიურდა. Დღეს ერთმანეთის მიყოლებით გაიმართა ბრიფინგები საკანონმდებლო ორგანოში, მათ შორის განცხადება ჰქონდა ნაციონალურ მოძრაობას და ასევე სტრატეგია აღმაშენებელს. ისინი ამბობენ, რომ ახლა საჭიროა ხალხმა ამოიღოს ხმა ამ ყველაფერთან დაკავშირებით, გამოვიდეს ქუჩაში და მოითხოვონ პირდაპირ ავიამიმოსვლის გაუქმება. Dacă მეეხება as 83 ქვეყანაში ძებნილ სამხედრო დამნაშავე პუტინს, რომელიც ამ წუთებშიც ახორციელებს საქართველოს ოკუპაციას, უკრაინაში აწარმოებს ბარბაროსულ ომს, სადაც ხოცავს ქალებს და ბავშვებს და ამასობაში არ მოიძებნა მსოფლიოში ქვეყანა გარდა საქართველოსი, რომელიც აი ამ პუტინთან, კვლელ პუტინთან დაზავდებოდა, მნიშვნელოვანია საქართველოს მოქალაქეებმა კიდევ ერთხელ დავაფიქსიროთ ჩვენი მკვეთრი პოზიცია, რომ არა რუსულ მთავრობას, არა მკვლელ პუტინს და ის, რომ ჩვენი ქვეყნის ისტორიული არჩევანი არის ევროპა. Მათვის პრიორიტეტია მონური მორჩილება საქართველოს მხრიდან რუსეთთან მიმართებაში და არა თავისუფალი, დამოუკიდებელი, ეკონომიკურად აყვავებული და განვითარებული საქართველო ევროკავშირის წევრი და ნატოს წევრი. დღეს ასე ხედავთ, ყველა პროცედურის გვერდის ავლით, თაღლითურად, უნდათ რომ ფაქტის წინაშე დაგვაყენონ, რომ აი ესე პირდაპირ რეისები თურმე რუსეთთან არის. Ce ხება საპარლამენტო უმრავლესობას მართველი პარტიის წარმომადგენლებმა დღეს კიდევ ერთხელ განმარტეს, რომ პირდაპირ ავიამიმოსვლის გაუქმების შემთხვევაში პრობლემები შეექმნებათ მხოლოდ საქართველოს მოქალაქეებს. Გარდა ამისა, მათ თქვეს, რომ სანქციები არ დაწესდება, თუმცა ამის პარალელურად აღნიშნავენ იმასაც, რომ საქართველოს სანქციების გვერდისავლის მექანიზმი რუსეთისთვის არ გახდება. მათი მხრიდან დღეს კრიტიკა ოპოზიციის მისამართით ისმოდა. Elena Khoshtaryam, albat ახალი გზა იპოვა რუსეთიდან ფული, როგორ უნდა მიიღოს და შეიძლება თვითონაც ამიტომ ხდება, რომ კონვერტით ფული უნდა ჩამოუტანონ, რომ გადარიცხვები იცით, რომ შეწყვეტილია რუსეთსა და საქართველოს შორის და მე მგონი ეს ახალი გზა არის ახლა და ცდილობს, რომ შენიღბოს რაღაცნაირად თვითონ ანტირუსულ კამპანიას აწარმოებს. Ჩვენ არ ვუწესებთ ორმხრივ სანქციებს რუსეთს, მაგრამ არ ვაძლევთ საშუალებას არავის, რომ სანქციების გვერდის ავლა მოხდეს საქართველოს ტერიტორიის გავლით. ეს არის ის პოლიტიკა, რომელსაც ჩვენ ვაწარმოებთ რუსეთის უკრაინაში ეჭრის პირველი დღიდან. Სანქციებს, რა თქმა უნდა, ჩვენ არ ვაწესებთ. ეს იყო ცალმხრივი გადაწყვეტილება, რომელიც მიიღო რუსეთის ფედერაციამ და შესაბამისად შესრულდა ფრენები. Რაც შეეხება ოპოზიციის დამოკიდებულებას, ეს არის აბსოლუტურად ანტისახელმწიფოებრივი. Მე შეგახსენებთ, რომ 2008 წლის შემდეგ, მაშინ, როდესაც დაიღუპნენ ჩვენი გმირები, 500 ადამიანი შეეწირა რუსეთ-საქართველოს ომს, 30,000 ადამიანი იქცა დევნილად, მაშინ ისინი საუბრობდნენ რუსეთთან დაახლოების მნიშვნელობაზე, ამაზე საუბრობდა პირადად ხოშტარი, ამაზე საუბრობდა სააგაშვილი, მაშინდელი საგარეო საქმეთა მინისტრი, რომელიც რუსეთის მოქალაქე იყო და ასე შემდეგ. მაშინ ისინი საუბრობდნენ რუსეთთან დაახლოების მნიშვნელობაზე, როდესაც ახალი დასრულებული იყო რუსეთ-საქართველოს ომი და როდესაც დაღუპული ყავდა 500 ადამიანი უშუალოდ ამ ომში და 30,000 ადამიანი როცა იქცა დევნილად. დღეს მათი მხრიდან საუბარი იმაზე, რომ ფრენების აღდგენა არის უძიმესი მოვლენა და შემდეგ, ეს არის უბრალოდ სპეკულაცია და მეტი არაფერი. Მე შეგახსენებთ, რომ ერთ-ერთი ადამიანი, რომელიც დღესაობრობდა უმძიმეს, ასე ვთქვათ, დღეზე, თვითონ იღებს საკუთარ სახლში რუს მდგომარეობს, არის ხოშტარია, რომელიც რუსეთის ხაზიდან იღებს პირდაპირ რუსულ რუბლებს, იქ რატომღაც მათთვის არ არის დისკომფორტი.
კომფორტის შემცველი ასეთი აქტები. Თუმცა ისინი დღეს საუბრობენ იმაზე, რომ არის უმძიმესი დღე, შესრულდა პირველი ფრენა და შემდეგ ეს ყველაფერი რა თქმა უნდა მიუთითებს იმაზე, რომ ისინი მოქმედებენ მხოლოდ ანტისახელმწიფოებრივი განზრახვით და მეტი არაფერი. ასე დროს ქართველი ხალხის სახელით საუბარი არის უბრალოდ კიდევ ერთი სპეკულაცია. Მე არც ის ვიცი, რატომ გადაწყვიტა რუსეთის ფედერაციამ ფრენების აღდგენა და სიბართლე რომ გითხრათ, არც ის ვიცი, რატომ არიღებს ფრენების დაწესების გადაწყვეტილებას მაგალითად ამერიკის შეერთებული შტატები. Ეს კითხვები შეიძლება არსებობდეს, მაგრამ ჩვენ ვერც რუსეთის ხელისუფლების მხრიდან გავცემთ ამ კითხვებს პასუხს, იმიტომ რომ არ ვართ რუსეთის ხელისუფლება და ვერც რომელიმე სხვა ხელისუფლების მხრიდან გავცემთ ამ კითხვაზე პასუხს. არახამია ვის დაასანქცირებს, ეს არ არის თავი. Ჩვენ ვითვალისწინებთ საერთაშორისო სანქციებს და მიყვებით ამას. Ეს არ არის მნიშვნელოვანი, ჩვენთვის მნიშვნელოვანია საერთაშორისო პოზიცია და კიდევ ერთხელ გაფრთხილებით უნდა ითქვას, რომ სანქცირებული ბორდები არ იქნება მიღებული, სანქციების გვერდისავლა არ მოხდება, ამ კუთხით ძალიან მკაფიოა ჩვენი პოზიცია, შესაბამისად სპეკულაციებისთვის საფრთხეები არ არსებობს. Ეს გადაწყვეტილება საქართველოს სანქციებთან დაკავშირებით თავის დროზე მიიღო რუსეთის ფედერაციამ სამხრივად და სანქციების გაუქმების გადაწყვეტილებაც მიიღო რუსეთის ფედერაციამ ჩვენი ჩართულობის გარეშე. ახლა რადიკალური ოპოზიცია და მათი ლობისტები ითხოვენ, რომ ჩვენ ხელისუფლებამ ჩვენს მოქალაქეებს დაუწესოთ სანქციები. Ჩვენ არ ვაპირებთ ასეთი გადაწყვეტილების მიღებას. Დღეს საქართველოს უსაფრთხოების, მშვიდობის და ეკონომიკური განვითარების დაცვა, რა თქმა უნდა, გახლავთ ეროვნული ინტერესები და გახლავთ საზოგადოების ინტერესი. ხელისუფლება დღეს მაქსიმალურად უზრუნველყოფს და მომავალში ჩვენ ზადავართ ავიღოთ ეს პასუხისგებლობა 2024 წლის არჩევნებში. Ეს იყო სამხრივად სანქციები გაცემული და ვიცით, რომ გადაწყვეტილება იქნა მიღებული მათი მხრიდან, რომ მოიხსნას აღნიშნული სანქციები, ასე რომ ჩვენ აქ ვერაფერს ვერ გავაკეთებთ. Ჩვენ გამოვდივართ ჩვენი ქვეყნის ინტერესებიდან. Რაც ჭირდება ჩვენს ქვეყანას, რაც მნიშვნელოვანია იმისთვის, რომ შევინარჩუნოთ მშვიდობა, შევინარჩუნოთ სიმშვიდე ქვეყანაში, რომ მოხდეს ეკონომიკური განვითარება, წინსვლა, აღმშენებლობა, ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი და ყველაზე დიდი დაკვეთა, რაც აქვს ჩვენი ქვეყნის მოსახლეობას. ნებისმიერი მოქალაქე რო გააჩეროთ და კითხოთ, რა არის მისთვის ყველაზე დიდი გამოწვევა, ეს არის ის, რომ ჩვენი ქვეყნის ტერიტორიები არის ოკუპირებული. შესაბამისად, საქართველოს ხელისუფლება აღნიშნული პოლიტიკით ყველაფერს აკეთებს იმისთვის, რომ მოხდეს ოკუპირებული ტერიტორიების დეოკუპაცია. ეს რითი უნდა გავაკეთოთ? უნდა გავაკეთოთ გონებით, უნდა გავაკეთოთ შვიდობით, უნდა გავაკეთოთ ქვეყნის ეკონომიკური განვითარებით. პირდაპირ ავიამ მიმოსვლის აღდგენის შემდეგ რუსეთიდან საქართველოს მიმართულებით დღეს პირველი რეისი შესრულდა და სწორედ ეს საკითხი იყო დღეს საკანონმდებლო ორგანოში ოპოზიციისა და მართველი პარტიის მხრიდან მწვავე გამოხმაურებების და განცხადებების მიზეზი. მადლობა, სალომე უერთაშვილი, საუბრობდა პირდაპირ ეთერში. ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალთან არასწორად აკავშირებთ გადაწყვეტილებას, რომელიც ვაჭრობის გააქტიურებას მიმოსვლას ეხება, აცხადებს ირაკლი ღარიბაშვილი. პრემიერ-მინისტრის თქმით, არც ერთი სანქცირებული ავიაკომპანია და თვითფრინავი არ იფრენს საქართველოში, ვისაც არ უნდა ქვეყანამ დაძლოს სიღარიბე, უმუშევრობა ის ამ ქვეყნის მტერია, ამბობს ღარიბაშვილი. როდესაც თელმა ევროპამ შეაჩერა ფრენები რუსეთიდან, აი ამ დროს რატომ ვიწყებთ ჩვენ ფრენებს რუსეთს? ვიცით, რომ ისრაელშიც არის პირდაპირ ფრენები, თურქეთში, ბევრ აზიურ ქვეყანაში, თუმცა ისინი ევროკავშირისგან კანდიდატი წევრი ქვეყნის სტატუსს არ ელოდნენ. თქვენ რომელ ქვეყნის მოქალაქეა? მე საქართველოს მოქალაქე. ძალიან კარგი. ეხლა მომისმენთ კარგად. აი თქვენ ხართ საქართველოს მოქალაქე. წესით ყველა მოქალაქე უნდა ზრუნავდეს ჩვენი ქვეყნის ინტერესების დაცვას. თქვენ რომ იყოთ ობიექტური ჟურნალისტი, მაგ კითხვას დაუსვამდით იგივე ხოშტარიას, სააკაშვილის პარტიის წევრებს. მაშინ მეტი, ასე ვთქვათ, როგორ გითხრათ ახლა, უფრო მეტად დამაჯერებელი იქნება თქვენი კითხვა. დასავლეთის ქვეყნები ჩვენი ომის შემდეგ, როცა ჩვენი ქართველი ბიჭები დაიღუპნენ, როცა ჩვენი ქართველი ბიჭები დაიღუპნენ და ჩვენ სისხლით დავღარეთ, და არა მარტო საქართველოში, არამედ ნატოს მისიებში, ავღანეთში, ერაყში, ყველგან ვიყავით ღირსეულად წარმოჩენილი და ჩვენ სისხლი დაუღარეთ, სიცოცხლე გავიღეთ, მივიღეთ სანაცვლოდ რა? მივიღეთ ის, რომ აგვისტოს ომის შემდეგ არავის არ გადაუხედავს რუსეთთან პოლიტიკაში.
ჩემი მიზანი არის ჩვენი ქვეყნის გადარჩენა. საკმაოდ დეტალურად განვმარტეთ, რომ არც ერთი სანქცირებული ავიაკომპანია, არც ერთი სანქცირებული თვითმფრინავი არ იფრის საქართველოში. ამით ყველაფერი არის ნათქვამი. Მე მქონდა პირადად ჩვენს ევროპელ მეგობრებთან ლიდერებთან ახლა ისლანდიაში როცა მქონდა შეხვედრები და მე მათ აუხსენი, რომ ეს არის ჩვენი ეროვნული ინტერესების შესაბამის. ყველაფერი არის შესაბამისობაში ჩვენს ეროვნულ პოლიტიკასთან და ასევე საერთაშორისო სანქციებთანაც. საერთოდ მე ვფიქრობ, რომ არასწორად აკავშირებთ თუნდაც აი ამ გადაწყვეტილებას, რომელიც უკავშირდება ვაჭრობის გააქტიურებას, მიმოსვლას ასე შემდეგ ჩვენი ქვეყნის ევროპულ მომავალთან. Ეს არასწორი ინტერპრეტაცია, არასწორი დაკავშირება და რატომ აგიხსნით? რუსეთთან ვაჭრობას, ეკონომიკას არ ვაჭერებთ. იმიტომ რომ ეს ჩვენი ხალხის ინტერესებს დააზიანებს. მეორე მიმართულება არის ჩვენი ქვეყნის ევროინტეგრაცია. რაში ჩვენს ხელისუფლებაზე მეტი არავის არ გაუკეთებია ბოლო 20 წლის განმავლობაში? არავის. თუ ვინმე რაიმე შედეგი მოიტანა, ეს მოიტანა ქართულმა უცნობ მეგობრებმა. ასოცირება უვიზო რეჟიმით, თქვენ რომ გადაადგიდებით ასეულად თავისუფლად ევროპაში, ეს ჩვენი დამსახურებაა. ეს არის ბიძინა ივანიშვილის და მისი გუნდის ქართული უცნობის დამსახურება. მე გეტყვით, რომ ჩვენ ყველაფერს ვაკეთებთ, სწორად ვაკეთებთ. აი ყველა ნაბიჯს ვთქვამთ სწორად. ჩვენ არ ვართ ევროკავშირის წევრი ქვეყანა, მეგობრებო. ჩვენ რომ დავემორჩილოთ ევროკავშირის წევრი ქვეყნების და ევროკავშირის პოლიტიკას, ჩვენ უნდა ვიყოთ ევროკავშირის წევრი ქვეყანა. დღეს არ ვართ ევროკავშირის წევრი ქვეყანა ჯერჯერობით. ამათ დაშლება წლები. თუ ვინმე რაიმე გააკეთა ბოლო 10 წელიწადში და ბოლო 30 წელიწადში გააკეთა ქართულმა უცნობამ. ევროპულ პერსპექტივით რეალურად აღიარა ჩვენმა ევროპელმა პარტნიორებმა, რომ ჩვენი ქვეყნის მომავალი არის ევროპაში. ჩვენ ვცდილობთ ჩვენი ქვეყნის გადარჩენას, ჩვენი ქვეყნის ეროვნული ინტერესების დაცვას და გაძლიერებას. დღეს ქვეყანა მდიდრდება, გესმით თქვენ? ბოლო 2 წლის განმავლობაში თითქმის 10 მილიარდი დოლარით გაიზარდა ჩვენი ქვეყნის ეკონომიკა. დღეს უმუშევრობა, სიღარიბე არის ისტორიულ მინიმუმზე. ჩვენი ქვეყნის რეზერვები არის ისტორიულ მაქსიმუმზე. ქვეყანას აქვს 5 მილიარდ დოლარის ზე მეტი რეზერვები. გაიზარდა ხელფასები, პენსიები, სოციალური დახმარება, ყველაფერი. ეს საიდან შევძელით? შევძელით ჩვენი სწორი პოლიტიკის შედეგად. ეხა ევროპას გასაგებია, რომ ძალიან მკაცრი მიდგომა აქვს. ჩვენ მათ, ჩვენს კოლეგებს, პარტნიორებს ვუთხარით, რომ ჩვენ ვერ გამოვყვებით ამ პოლიტიკაში. კიდევ ვიმეორებ, ჩვენ არ ვართ არც ნატოს წევრი ქვეყანა, არც ევროკავშირის წევრი ქვეყანა. ჩვენ ვართ ოკუპირებული რუსული ჯარებით ჩვენს ტერიტორიაზე, გვაქვს პირდაპირი საზღვარი რუსეთთან და გვაქვს ჩვენი გამოწვევები. დაანებეთ თავი თქვენ სხვა ქვეყნების ინტერესებზე ფიქრს და მუშაობას. ისინი თავად მიხედავენ საკუთარ ინტერესებს. აი თქვენი პირადად და გინდა ხოშტარიას და გინდა სააკაშვილის დახმარება არ დაჭირდებათ, ამერწმუნეთ რა. ევროპამ 300 მილიარდი დოლარი გადაუხადა შარშან რუსეთს. ხალხს უთხარით, რომ მარტო თურმე საქართველო კი არ ვაჭრობს რუსეთთან 1 მილიარდ დოლარი წელიწადში. არამედ 300 მილიარდ დოლარს უხდით რუსეთს შარშან ომის დროს. მე მაინტერესებს ჩვენი ქვეყანა. მაინტერესებს ჩვენი ქვეყნის ინტერესები. და კიდევ ვიმეორებ, როგორ არის, რომ ჩვენი ომი ომი არ არის და უკრაინის ომი ომი არის? ყველაფერი იქნება ძალიან კარგად, ჩვენ შევინარჩუნეთ მშვიდობა. ეს არის მართლაც უპრეცედენტო. ამდენი ომებით ქვეყანა არის დაღლილი. ჩვენ გვშვიდება ამოსუნთქვა, განვითარება, მშვიდობა გვშვიდება. ევროპა საიდან განვითარდა, გაბრწყინდა? ომები არ ქონდა. ჩვენ მოახერხეთ, აი ჩვენმა ხელისუფლებამ, ჩვენი სწორი პრაგმატული პოლიტიკის გატარებით მშვიდობის შენარჩუნება და გამტკიცება. როგორ მოახერხეთ, ისავლეთ გაკვეთილებ. მადლობა. ქართველი ხალხის წინააღმდეგობის მიუხედავად რუსეთმა თბილისში თავისი არასასურველი რეისი განახორციელა, ასე ხმაურობა საქართველოს პრეზიდენტის შესრულებულ პირდაპირ ავიარეისს. არა რუსეთთან ფრენებს, წერს სალომე ზურაბიშვილი ტვიტერზე. პოლიტიკური განხილვის საგანი გახდა მაკდონალდსის მიერ გამოკროლი ბანერები, სადაც წერია, რომ საქართველოში 225,000-ზე მეტი ბავშვიანი ოჯახი შიმშილობს. ქართული ეცნობა დეზინფორმაციულ კამპანიაზე საუბრობს, მათი მეთქმით, მიზანი საზოგადოებაში ნიჰილიზმის დათესვა. მონაცემები კი მცდარია, კერძოდ უმრავლესობა აცხადებს, რომ ოფიციალური მონაცემებით სიღარიბის ზღვარს მიღმა მყოფ ოჯახებში ბავშვების რაოდენობა 193,000-ია. განმარტება გააკეთა მაკდონალდს საქართველოს მფლობელმა თემურ ჭყონიამ. კეთი ზანთარაია გვერდდება თემის დეტალებით. კეთი, რა კომენტარები გააკეთა ბანერებთან დაკავშირებით?
Panerebi uko chamoxsneli aris da Temur Ch'onia ambobs rom is bodish sikhtis im diskomfortistvis romelits am saketxdan dakavshirebit sheikmna rogorc biznesmeni atsxadebs misi pozitsia radikalurad ganskhavdeba im shinarsisgan romelits datanili iqo soret am billboardebze Temur Ch'onia dges aseve saobrobda imastan dakavshirebit rom is ar gaurbis pasukhis mgeblobas iziarebs pasukhis mgeblobas da akve ambobs imasats rom es gargo Uli șeptoma iro imjgupis romelmat imushava soret am billboardebis shinarse. Ponerebit chamoxseret. Esibasojor chem pozitsia radikalurat gasqodive banerize tazeri shinarsisagan jgupi romelis es gaageta zalyar bilot votkot shestoba daushe, itoro chven mizanis absoluturat sva iqo da miuget qolaz sudi razuna miqo. Miarde chemi tavida murukhsa pasugebloba. Absolutul. Unda copilii vor arăta stânga ca mo copilii. Raul de nobru a dat lui ce am fi crezut o de unita să mergem sunt a gata să se ia silare. Un zi sunt a copilii vo, sunt a copilii vo arab billboard de bisacția, sunt a copilii vo ce ule vrei să facem cu to tema. Să am zis des mocna billboard. Me îmi chiar asta n-ați minte arăt. Odișe mo chiar tu îți discomuri că ugete. Politica este rea. Ce îmi gubrevi? Meria și trebuie să facă calate să ce e că am izgar și văd, e ca nu știam o situ, calate ce mi-e gubare, de unde te spate și semn, dar arbitrarul e gazat, zic că mă duce aici, zic mizgamoro, mohta, ce stoma. Temur Ch'onia, Bodish, Smie Salmabian, Martul Partiași, Cartul Iotsnabis, Armamat Genabis, Aubrobeni, Mastandaka, Shirabitrom, dezinformația de arastor, informația romelic Gavcoda, Irul Rikshi, Azianev, Zoret, Kuernes, Intereseps. Realurat, Rodesac, Mizan Mimartulat, Mitumetes, arastor, informația se dar nobit, Stilops, Vigac, Nihilismis, campanii, Tsarmoe, Basesari, Salian, Zime. Tanim Ponze, Rodesac, Chungoks, am gasul iorțelizat nahoris canul obestelin în magali economicului zârdis. Maciunebele a sedros nihilismi statesu are să arată comanda sa cum se poate în audec mimartul ikmedeba, tu ikna aghiarebuli șestome, sari salian cargidat, salian mnișolanda imedia mamoșia stira mar mohteba. Sogadat sakutari kvegnis mimart imed gatsruebi sa scot atmosferos șekna halunurata eșemdec, e sari subro da rasori ikmedebebi, dar arată comanda a set pactep sunda gaices pasul. Tu mă ხარ და რჩება საქართველოში, ვისაც კიდევ შეირდება, ჩვენი მხარი და ჭერა კიდევ შეირდება, ჩვენი დახმარება. Რეალურად ამ ადამიანებს ესაჭიროებათ არა სარეკლამო ბანერები, არა სარეკლამო კამპანია, არამედ ესაჭიროებათ რეალური დახმარება. Ამიტომ მართალი გითხრათ, გაუგებარია და შეურაცხყოფელიც არის ის კამპანია. Titoului ოჯახისთვის, ვისაც მართლა შეიძლება დღეს დახმარება, რომელიც ამ შემთხვევაში, რომელსაც ხედავთ ქვეყნის მასშტაბით და საინტერესოა ნამდვილად თუ რა რესურსი იხარჯება ამაზე და ამ რესურსით რამდენი ოჯახის დახმარება შეიძლებოდა დამატებით. Რა თქმა უნდა, ხელისუფლება განაგზობს თავის პასუხისგებლობის შესრულება სოციალური პოლიტიკის ჩანდაცვის politicii sunt mimartulebi, ce nu este rom, colectivul este zârdit biuget, metre resurse sunt mimartulebi, tu imistui rom, da, vehmaro, tada mienes, da, vehmaro, imodja hebs, romlebi, zgerki de cebina, gamocove, zcinaše, zgerki de cebina, umușe, robiste, sva probleme, zcinaše, radkom, da, ce un gavog zeleb, tam sa kmis, da, ketemas. Billboardebi, romelic, politicuri, tanhilebi, ertერთი tema gahta, dres, tbilisis kuchebshi, kushin gamochta, tumca, rogorc uke githarit, Temur Ch'oniam, chventan saobarshi, da, dastura rom, is uke chamoxsnelia. Madloba, es iqo Kheti Zantaraia. Premier-ministrul pasuhob sakartvelos prezidentis ganchadebas, rom mtavrobisgan jer kidev ar aris takhmoba mis Brusselshi vizitze 31 maisistvis. Irakli Garbashvilis tkmit uherkhulia mzgavsi temebis sajerot gamotana, vinaidan aseti sakitkhebi administratsiebs shoris gvardeba, premierma tkva rom mtavrobisgan gaitsema shesobamisi takhmoba. Zalin uherkhulia sartam temebze saubaris, tesar tekhnikuri sakitkhebi, romelsats tskveten administratsiebi ertmanetan, amis sajerot gamotana miupikrob araseruzulia, uadgiloa. Da, să arăt odată, mi-am picat barim să folosesc amfelul curat de băs. Rătcom unda, calbaton, salomis, taugma copil de bă, misiș, canadșcădi romelizman, și mă uitam, dat cuarom, Europa la mecicunda, mas dacă gămili manam de,
el udebodunin arta uida, ce ne-a chemat gubernatorul gasul de cargat, magram, ce ne-a mistau baze, ca va să ceară informația, ce ne-a gasemul i-a condat cu tanhmoba, asta nu mi-a picru parit, ragat scura de bizgatani este luba. Arapiri arte basaier tot, ce ne-a mușau, tam tavariaris, istivitat sacmibrum, ce ne-a vahorțelept. Premier-ministru Skitche Strasburgis gadat scotila bazat, Irak le halbe și lizgan schada betada menisu uplebat Europol Masasa Martom Dasula speculația pe Mihail Saakashvili și Amtalobis Mdgamara Obastan Dakav Sherebet. Saakashvili și Muparovis Dridan, mașem negrație Gimuotov și Tsiheși, Taitsko Ahui Rahsnili, anti-eronului, anti-sahanspuru campanie. Rumigi Udeba, Bouts Amlet, Atasi Ubidurba Dalmartet, Magram S. Mainz, Pexed Gas, Ramdeni Metuisin, informația gazetărilor din Statele Unite, misma ojachma, oficialul de 1 milion dolari gadai xada America și atunci a depus. De da misma. Saidan a obținut 1 milion dolari. Xolo din misiunea sorum, cu un icuicnis reputația Sheila Hus, megobrev. De când mă zâlim beori, megobari, europeni lideri, colegi, mă ușa obrebian, mă obne biorum. Am xila ai zguarga dasuli, aghui raxneli campanie, arun naxal tarcet icuicnida. Pirikit meu bine mesarit, mătoroba. Hovă guari argumente bizgareșe, pacte bizgareșe, mat hațar muis, mraval tuiani, campania. Rom mumuhtari cu ciuenic vechnis, reputații zdazianib. Rom titkos ciuenac, vigațe bis davale bit, muc amlet sa acașuli, mucali dasșim. Amaze dacr nobit, mi martes mat Strasburgs. Da, halkma minda aici, odes de naha mengunu, odam zalian cargadrom. Ar certi mati egresor de buli argumente de pacti, ar mi-iugut da sașobat, ar gaitoare să ne Strasburgul. Da, Strasburgul se samartu, gădați cu itarom, cuela peri, rasați, cueni heri supliban, tauroba, penitenciuri, da, is clinica, sați purna usa cașuli, cuela peri, ați gaketari, sori da șeseba mi sobași. Mat uari, utres, cuela mothonaze. Mehă că itu amide da uso. Es amdeni, șecotiri statiebi. Și cu tili de pulit, da, pina se boli, si ujete bi. Scoasco sa televizor arhebze, uchoeci. Rom chuen turme, rusetis davole bit, muc amlet sa, ca și mara mai ins, ca darcea. Rom cloud, rom ar, mim sa hure bi da șemdic. Amaze, ra comentarii knebe, magalita de ghive, aiam destrucție uzalas. Amit mi-o picrop, oila peri, itkoa, sa heziaris, si marșle chuen. Arapes ar vigunept, ce un arapes ar umalau, te saris, ki de vârtec, aghiare bada, ce unii simatis gamarjuba. Parketul și devenit o jahe bistui, sorry, te sot hasi binis mșene blobadait, o tfal, ce le zis cu ceaze, absolut ce a debi ceremonia ga imerta, mașina națională va irecle galbe și ultaner, te jandat sus ministru amigo. Ce le blobis buge de ore, sormut de sam milion larze, meci adgens, gegmis mihaduit, o jahe bistui, od gare mod abuli bine, bi ore, te sot da hotit, lis bolus gadait. Sam ce da uscat malatul. Sami cu Irak, Haus parking e bine, gamsoane e bine. Este gare multe buni, hozura. Gare multe buni, ceva vorbim de noi. Ramdeni vine aici, ne-mi jamși. Ori asta sunt o casă. Ori asta sunt o casă. Ori asta sunt paralelul la desigur. Ori asta sunt borgiomi, da zubi. Eu? Ori când ați văzut, era la spada spa tempia. Da, mama zic, am samul ca o tarie. Adgiris magaria, din Hedinic. Ale ce urmă, dar e gata. Ai zbasta de acolo. Ჩვენ დავიწყეთ ძალიან მასშტაბური პროექტი დევნილებისთვის, ბინების მშენებლობის მასშტაბური პროექტი.
Unahla Hedout, Ugumim Dinari Samushawebs, Akaris Gamopil Shudi Hectari, Sakhans Mugamokwa Esmiza, Da, Ora Sormut, Da, Huti Million Laram Diharjeba, Tertmedi Corpus Yashendeba, Oretas Othas, Vina Situalism Sarnishun Project, Oretas Othas, Ojaska Daetse Makbinev, Da, Samushawebs, Da, Sudeba, Da, Hlobi Torzalizach. Uzda Hutzbis Bolum de maxim asamblu, și el mă anam dezasupis. Am asgarda minda gitratron. Am maștabur proiect izgarda tpili și romerți din Areops. Cuen David Scăpțugdi, ce asebe maștabur proiect, i care s-a tasot hasbina zegatului. Proiect i ca țare s maștabur samușovebi, cansas ruri, i ca ce atare bulă standard, da, izgaba samușovebi zalian mare. Huta și David Scăpțugdi, analogii urat, și da s-o jaxia zegatului proiecti. Rustau și ruas, o jaxe ikneba gatuli proiecte, borjob și asormuzdat, o jaxe ikneba samușeau vidat scăbul. Ce am urat, itkmis, șuideta samde, o jaxe mi reps, aia mahala și nebul binepsi, strulat gare muntebul bineps, corpus epsi, strulat gare muntebul bineps. Se sare zalia mișulmani proiecte, da, ce am urat, da, i harjeba, itkmis, șuidas milion la ramde, aia am urit samete zgangubași. Asta e un mida gitratrom, cuen, icit, teunii libisui, zalia beuri, asete analogii proiecte, ganu ahorze tugue, racimo vid Helios Plebaši, orta stormeti dan orita sos da oritris chatuit, titkmis, odsta atietas devni lojas ca daeca bine, ezar da ahlobit asietasi adamian. Raz da mitam hotur zalian maștaburia, u precedentul manam de iho, saertot, albat, alarmite și dar băgau că tu mara iho, albat, zalian, mțire raudenu, babine vi s-ar omeți gadaeca, mu da ce un devni lips. Dar atunci unde s-ar ieși, pasul zgheblieni, da, muki de bulib. Ruciun miznut, maximul ruciun zdevni lebze, hirseul pirobi șeu, cum atac ad gilze, asta e ghet cu trom, cel suc e gadaiețat, gadaiețat, atas ojas. S-a scorbit parte bi da, da, ucanundat, atas ojas cu gadaiețat. Asta e mi-o fi crobut, zalia, magari te învebit, mi-o divart, am martulit. Magram ratkma unda, ciunim tavari, oțenibam, tavari mizani, unde e cu ciunim dabrunim, ba, abhazeci. Da, țin marși. Escola pe ratma unde, ce este unui lips. Dar ce bat, mața utreba și magram, ce tavari. Amuțana, oțineba, mizani, ne govorim, noi cost ce unii dabru neba, abhazeci. Da, ce unii corinți gaiartie neba. Amitom, coila pe ratma unde, să iam did mizantan, did saiartu erun mizantan. Ratma unde, e saris, ce unii tuis tavari, amuțana. Tam tavari gasagetebeli, sacm. Dreptul premier-ministru Azerbaijanis Mecinele Bizdagantele Bizministru Sumas Bizlam, Taurabis administrației informației, ce a fost o dragă gama hudă, orică a nicio risarsă bulur, tirtă, bă, zahazi, gai, s-o gai, tlebis, de mecinele, bis, perișu, partner, bis, urm, hrimișe, tehma, bis, mișto, bă, s-o mă seț, hali, orică, s-o zdau, s-o smu, e țara, gama, cum s-a dat, opinarum, ide o pogar, mă duz, o vedi, gai, tlebis, perișu, arsă bulur, tanem, s-o mă bă. Curierii s-am sați, reclamă, șem de clau, pierda, pierda, terșuart. Parlamentul Greciei a blocat centrul bisericii pentru comisia de conștiință inițiativă scandiu care scoarmi verședga proiecte politice urmărite de Sakartvelos tuis muamsada. Inițiativa deputatului Mihail Daushu ma tsarudgine Kenchis Khramde Georgi Gakharias partiei tsarma opoziționer colegebs moutsadas misulebne saganundeblo organoshe da mkhare daejerat ideis tuis. Comisia de conștiință aretakhmeba sa parlamento umravlesobra isine atskhadebe rom opozitsia tsdilobs daitsvas David Kezerashvilis interesebi da kheli sheushelos mimdinare gamotsiebas. Call centris tânăm şomlebi, aici procesul va acționat. Egrets o debuli convergene bianu, convergeni specialiste bivins, square plus mozi duaze arian, pascuske belida orientile buli. Es egrets o debuli convergeni arts munebs potențiurm square plus rom gana horcielos investiția, vitom investiția da uxnis al platformaze al online angariș. Ac factobriva srul deba. Այս կոնվերժենիս ես տեղտված իրվելի էտապի, դա շեմ դգոմուկը սակմեն շերթոյբի են եգրեց ոդեպուլի ռիտենշենևի։ Դկենի լիդերիրոմ ախլոսիկ ու ամ սկեմիս թավշիմ խոպատնամին եմթան ամիսի եչույք գոնդամար, ասե դետալուրատույիցնով Համար գաղթ ինպորմացիան, դկենի պոզիցիար այիքնելա նացիոնալուրի մոծրավովա, մեոր է չայրթովա տուարա կոմիսիիս մուշավովաշի բատոնի ու աշած է,
რომლის მიმართულებითაც ძალიან სერიოზული კითხვის ნიშნებია, იმიტომ რომ ესეთი დამთხოვების მე მაგალითად არ მჯერა. Ეს მაინც ხომ უნდა აწყობდეს ქართულ ოცნებას, აგერ ამ დარბაზში, რომლებიც ბრალდებენ გიორგი ვაშაძეს თურმე კოლცენტრი ქონიაო. ამოდენა ინსტრუმენტები ხელში აქვს, პოლიცია, ჯარი, სუსი, მუსი, სასამართლო, ყველაფერი რომ თქვენს ხელშია. Შექმნით ეს კომისია და აგერ მე ამხილეთ გიორგი ვაშაძე თუ ნებისმიერი სხვა. Მე მაგალითად მართლა მაინტერესებს ვაშაძეს ჰქონდა თუ არა კოლცენტრი. რეალურად გავიგოთ და თუ მართალია ეს კაცი გაიმართოს თავი და თუ მართლა ძარცვავდა იმოხუცებს, ამაზეც გვეცოდინება პასუხი. შევქნათ ეს კომისია და გავცეთ ამ კითხვებს პასუხი. თქვენს ინტერესში შედის, ჩვენს ინტერესში შედის და ყველას ინტერესში შედის, რომ განიწმინდოს ვის გასაწმენდელია. ეხლა ფიქრობთ ეს გახარები რამ გადარია მეთქი? ჰოი, პასუხი. ბატონი გახარია, შინაგან საქმეთა მინისტრი იყო. Mac bumis drăs და mere premier ministri. Da, შეიძლება რაღაც არ ვიცი, გონირული ეჭვი არსებობს. Თურმე ჯიგარი ჭიჭე ოფშორი აგერ ყავს თურმე საქართველოსში. Პირდაპირ მიქირავებული აქვს, მაინტერესებს, შექმნილია საერთაშორისო საგამოძიებო ორგანო. Ეხა მითხარი აი დედას გაფიცები. შე რომელი გონია უფრო კომპეტენტური? ბოტკოველი, ისა მანჯგალაძე, შენ პირადად შენ დაუშვს მიმართავ? Хабес არ ვიხები, ხაბე დიდია და სხვა არის. Ისე დეტალურად აღწერე თქვენ მართლაც სქემა კოლცენტრების, რომ ბოლოს ველოდებოდი ერთ საცდელ ზარს გერმანელ პენსიონერთან, თუმცა გამეცროდა იმედი სიმართლე რომ გითხრათ, რაც შეეხება ხა სერიოზულად. Ამ გამოძიების თანახმად სავარაუდო დანაშაულის ჩადენა დაიწყო 2018 წელს. Მე შეგახსენებთ, რომ თქვენი პარტიის ლიდერი მაშინ იყო შინაგან საქმეთა მინისტრი, მოგვიანებით გახდა პრემიერ-მინისტრი. Ანუ დანაშაულის შადენა გრძელდებოდა 2018-20 წლებში, როდესაც თქვენი პარტიის თავმჯდომარე იყო შინაგან საქმეთა მინისტრი, უშუალოდ პასუხისმგებელი მინისტრი და შემდეგ საერთოდ პრემიერ-მინისტრი. Ანუ გამოდის, რომ თქვენი პარტიის ლიდერსაც უნდა ცოდნო და ეს დანაშაული თუ როგორ არის ეს ყველაფერი? კეზერაშვილი ხო უმძიმესი დანაშაული მწარცველი დღემდე სარგებლობს თავისუფალი მიმოსვლით ევროკავშირის მასშტაბით. ამაზე გეტყვები რატო არ არის? ვიღაცები ამბობენ, რომ ამ დანაშაულის გამო შეიძლება ევროკავშირში აღარ მიგვიღონ და ამ დროს ეს ევროკავშირი აძლევს თავისუფალ მიმოსვლას კეზერაშვილს. მე მგონი ეს კითხვა უნდა დაისვას ევროკავშირის წინაშე, მე ყოველ შემთხვევაში ამას ვაპირებ. პრინციპულად უნდა მოვითხოვოთ ამ თავისუფალი მიმოსვლის გაუქმება უმძიმესი კრიმინალისტვის კეზერაშვილისთვის. Თბილისის საკრებლოს ფრაქცია ნაციონალური მოძრაობა მიხელ კაკაურიძემ დატოვა, მან განცხადება საკრებლოს ხდომაზე გააკეთა მიზეზაჩი და პარტიული პროცესები დაასახელა. თქვა, რომ საკრებლოში საქმიანობას დამოუკიდებელი დეპუტატის სტატუსით გააგრძელებს. Იძულებული ვარ გავაკეთო განცხადება პარტიის დატოვებისა და ფრაქციიდან გასვლის თაობაზე განცხადება იმ რეალობის გათვალისწინებით, რაც ხდება პარტიაში. Ვერ ხედავ ერთანაირ პერსპექტივას მისი მომავალი განვითარების თვალსაზრისით. მე ვწდილობა მქონდა თუნდაც იგივე პარტიის თავმჯდომარის შიდა არჩევნების პერიოდში საარჩევნო კამპანია წარმართულიყო კონსტრუქციულ ჯრილში, მაგრამ ის ურთიერთშეურაცხყოფების ფონზე ჩატარებული არჩევნები გახდა მთავარი, შეიძლება ითქვას, ბიძგი პარტიის დანგრევის, რომელიც გრძელდება. Არ გვინდოდა რუსეთის პროვოცირება, ჩვენ არ გვინდოდა რუსეთი ახალი აგრესისკენ წაგვეყვანა და ამით ჩვენ ახალგაზრდა ქვეყნების სუვერენიტეტს ეჩქვეშ ვაყენებდით. Ამის შესახებ ბუნდესტაგის საგარეო კომიტეტის თავმჯდომარე მიხელ როტიმ გერმანულ მედიასთან საუბრისას განაცხადა. მისი თქმით, ძალიან დიდი ხნის განმავლობაში აღმოსავლეთ ევროპის ქვეყნები იყო ტერა ინკოგნიტა და მას პუტინის გავლენის სფეროდ მოიაზრებდნენ, სადაც არ ერეოდნენ. Für viel zu lange Zeit. ძალიან დიდ ხანს აღმოსავლეთ ევროპა იყო ტერა ინკოგნიტა. Ეს იყო პუტინის გავლენის სფერო, სადაც ჩვენ უბრალოდ არ ვერეოდით. Ამას ვისმენთ მათ შორის ამ დრომდე. ჩემი პარტია იყო გერმანული საზოგადოების სარკე. როდესაც საქმე აღმოსავლეთ ევროპას ეხებოდა, ჩვენ ძალიან კონცენტრირდებოდით რუსეთზე. არ გვინდოდა რუსეთის პროვოცირება. ჩვენ არ გვინდოდა რუსეთი ახალი აგრესიისკენ წაგვეყვანა და ამით ჩვენ ახალგაზრდა ქვეყნების სუვერენიტეტს ეჩქვეშ ვაყენებდით. თქვენ შეგიძლიათ აკეთოთ ის, რაც გინდათ.
გინდათ, მაგრამ თუ თქვენ ევროპაზე ორიენტირდებით და ჩვენი უსაფრთხოების კავშირის წევრები გინდათ გახდეთ, მაშინ ჩვენ იძულებულები ვართ სამწუხაროდ თქვენ უარი გითხრათ. ეს უკვე ჩავლილია. Ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. Კურიერი პირდაპირ ეთერში დაბრუნდება 5 საათზე დროებით.